და ბოტანიკურ ბაღში გადავინაცვლეთ, საიდანაც მაიგო ჭაფოძე გვერდება. დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ მაიგო. დილამშვიდობის. დილამშვიდობის მოგესალმებით. დღეს მსოფლიო ბიომრავალფეროვნების დაცვის საერთაშორისო დღეს აღნიშნავს და ზოგადად ბიომრავალფეროვნება გულისხმობს სხვადასხვა ცოცხალი ორგანიზმის ერთობლიობას, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ბოტანიკურ ბაღში ვიმყოფები დილიდან, რადგანაც ამ ღონისძიებას უკვე მე-7 წელია საქართველოს უერთდება და რადგანაც წლევანდელი ღონისძიების თემა ბაღის ფრინველთა საათი გახლავთ, ჩვენთან ერთად ვიმყოფება, შემიძლია თამამად თქვა, რუსთავი არის ერთ-ერთი აღმოჩენა ნიჭიერის ნახევარ ფინალისტი, მოჭიკჭიკა ზურა ბალანჯივაძე, დილამშვიდობის და ზურა. დილამშვიდობისა, მოგესალმებით ყველას. ნიჭიერში ფინალამდეც მივედი, კაცო. მოგეთ გილოცავთ ამ შვენიერ დღეს. რა ვიცი, მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ქვეყანა მართლაც ბედნიერია, რომ ძალიან ბევრი ფრინველი ცხოველი არ ბიომრავალფეროვნების თვალსაზრისით მართლა ძალიან მდიდრები ვართ და ეს არის ძალიან კარგი და ყველა ჩვენგანმა უნდა ვიზრუნოთ, რომ ეს შეუნახოთ მომავალ თაობებს. ზურა, ეს ის ბავშვები არიან, რომლებმაც აღრიცხეს ბაღის ფრინველები. მოდი გამოცადოთ ესენი, რადგანაც ისინი ჭიკჭიკითაც იცნობენ ფრინველებს და მოდი შეგვისრულე, რომელიმე ფრინველი განგვისახია. რომელი გავაკეთოთ ახლა აქედან? გარკვეულად და თუ გამოიცნობენ. აბა რომელია? იციან უკვე. აბა რომელია? ეს ფრინველი იყო მოლაღური. შეგძლია მაჩვენო რომელია ეს? აი, ეს ფრინველი არის მოლაღური. ძალიან დიდი მადლობა. ახლა კი უნდა გადავინაცვლო გარემოს დაცვის მინისტრთან, რადგანაც ეს ღონისძიება სწორედ გარემოს დაცვის ეგიდით წარდება, სამინისტროს ეგიდით წარდება, დილამშვიდობისა ბატონო გუგა. თავდაპირველად როგვითხრათ, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ასეთ მასშტაბურ ღონისძიებას საქართველოს უერთდება და ზოგადად ამ ბავშვების ინფორმირება და საზოგადოების ინფორმირება ბიომრავალფეროვნებასთან დაკავშირებით. ესეთი ღონისძიება უკვე მრავალი წელია, რაც სოფლიოში ტარდება. ჩვენ რამდენიმე წელიწადია საქართველოს შეუერთდით და მათ შორის საკმაოდ ბევრმა სკოლამ აიტაცა ეს ინიციატივა. ეხლა კონკრეტულად ამ ღონისძიებაში მონაწილეობას იღებს საქართველოს მასშტაბით 200-მდე სკოლა. დღეს გამოვალენ ჩვენ ცოტაშორის გამარჯვებულებს და დავაჯილდოვებთ საღამოს ღონისძიებაზე. და შეიძლება ბიომრავალფეროვნების სოფლიოს დღეს მე მინდა გითხრათ, რომ უმნიშვნელოვანესია ბავშვების ჩართულობა, აღზრდის კომპონენტის შემოტანა, გაცნობიერება, რადგან ამ უნიკალურ გარემოში, იმ სიმდიდრეში, რომელიც საქართველოს გააჩნია, რომელიც მას გამოარჩევს თავისი ენდემური სახეობებით და ჰაბიტატებით, რა თქმა უნდა, ჩვენი ზრუნვა აუცილებლად სჭირდება. თითოეული თეთრი, თითოეული ძალისხმევა, რომელიც ამ მიმართულებით ჩვენს მიერ კეთდება, ეს არის ინვესტიცია მომავალში. ეს არის ამ თაობის და მომავალი თაობების ბედნიერი ცხოვრების უზრუნველსაყოფად გადადგმული ნაბიჯები. ამ თვალსაზრისით ჩვენი ჩართულობა მნიშვნელოვანია, მაგრამ ძალიან კარგი მეგობრები ყავს, ძალიან კარგი პარტნიორები ყავს, განსაკუთრებით უცხოელი დონორი ორგანიზაციები, გერმანიის თავრობა და საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოება GIZ-ი, ერთ-ერთი სერიოზული პარტნიორია ჩვენი. მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ როგორც არ უნდა იყოს მნიშვნელოვანი ეს სტრატეგია, რომელიც ჩვენ უკვე მიღებული გვაქვს დოკუმენტები, როგორც არ უნდა იყოს მნიშვნელოვანი ჩვენი აქტივობის საკანონმდებლო დონეზე, ყველაზე მთავარი მაინც არის თვითეული ჩვენგანის მონაწილეობა ამ პროცესში, თვითეული ჩვენგანის ზრუნვა გარემოზე და ამისათვის ის, რაც ხდება ხოლმე მაგალითად ევროპულ ქვეყნებში ბიომრავალფეროვნების დღეს, მთელი ქვეყანა აღნიშნავს, ხო? მე ვისურვებდი, რომ ეს მალე მოხდარიყოს შესყარაში. ერთი ასეთი შეკითხვა მაქვს, მაგალითად ჯიხვი არის წითელ ნუსხაში შეტანილი. რა ხდება ამ ხრი ფრინველები? არა მარტო, რა თქმა უნდა, რა ხდება ამ ხრი ფრინველების? კი, რა თქმა უნდა, წითელ ნუსხაში შეტანილი არიან როგორც ფლორის ფაუნის წარმომადგენლები, რა თქმა უნდა, მათ ზრუნვა გამოცხადებულია ჩვენს მიერ მნიშვნელოვან, მათ შორის რა თქმა უნდა არიან ფრინველები და ყველა შემთხვევაში, ყველა თვალსაზრისით ჩვენ ვიცავთ ისევე როგორც ცხოველებს, ასევე ფრინველებს. და რა შეეხება დღევანდელ ღონისძიებებს, რა ღონისძიებებია დაგეგმილი? რითი აღნიშნავთ ბიომრავალფეროვნების საათი? დღევანდელი დღე ახლა ეგრეთ წოდებული ბაღის ფრინველი საათი, ბავშვები გამოდიან ბუნებაში, ისინი ითვლიან ამა თუ იმ სახეობას, სწავლობენ, იდენტიფიცირებას ახდენენ. შემდეგ, როგორც უკვე გითხარით, ისინი ხშირად იღებენ სურათებს და კონკურსის შედეგად გამარჯვებულებს ჩვენ დავაჯილდოვებთ საღამოს ღონისძიებაზე. მოძრაობის თეატრთან ერთად გვაქვს საინტერესო ღონისძიება. სანერგე მეურნეობაში გვაქვს დაგეგმილი დღეს ასევე ღონისძიება. მოგეხსენებათ, რომ გვაქვს საკმაოდ დიდი პოტენციალი სანერგე მეურნეობაში. გვაქვს საკმაოდ ამბიციური გეგმები იმასთან დაკავშირებით, როგორ გავამრავალფეროვნოთ სანერგე საქმიანობა, რაც შეიძლება მეტი ადამიანი ჩართოთ ამ პროცესში, რაც შეიძლება მეტ ბავშვს ვასწავლოთ
რას ნიშნავს მაგალითად მყნობა, დარგვა, გასვლა, ფორმირება. ადამიანებისთვის გვინდა შევქმნათ გარემო, როცა მოქმედება, როცა მათი გარემოსთან ურთიერთობა არის შემეცნებითი, ანუ მათ გაცნობიერებული აქვს საკუთარი ქმედებების შედეგები და ის პრობლემა, რომელსაც ახლა ჩვენ ყარინარჩენების თემასთან დაკავშირებით ვაწყდებით მთელ საქართველოში, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მუნიციპალიტეტების ადგილობრივი თვითმართველობის ჩართულობით და მათთან თანამშრომლობით გადაწყდეს. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ.